Центральური და აღმოსავლეთ ევროპის დასახმარებლად შეერთებული შტატები 1 მილიარდ დოლარს გამოყოფს, აქედან რა თანხა შეხვდება საქართველოს ჯერჯერობით უცნობია. თანხა საქართველოს სამხედრო ძალების გაძლიერებისთვის დაიხარჯება. 1 მილიარდი დოლარი ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებისთვის. სიაში, ვისაც შეერთებული შტატები თავდაცვის უნარიანობის გაძლიერებაში დაეხმარება, საქართველოს მოხდა. რა თანხას მიიღებს ქვეყანა და კონკრეტულად რაში დაიხარჯება, ის ჯერ უცნობია. თუმცა ყველა თანხმდება, რომ ბარაკ ობამას ეს ინიციატივა მეტად მნიშვნელოვანია. Ფიქრობ, რომ ჩვენთვის უაღრესად მნიშვნელოვანია, ვინაიდან ეს გააძლიერებს ჩვენ თავდაცვის უნარიანობას და ჩვენ უსაფრთხოებას. Კარგია, როდესაც არამხოლოდ დეკლარაციულად იქნება აღიარებული საქართველოს წინსვლა და დაახლოება ნატოსთან, და იქნება უკვე კონკრეტული თავშესახები თავდაცვის უნარიანობის ამაღლებისთვის. Америкის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მიმართვის მნიშვნელობაზე საუბრობს საპარლამენტო უმრავლესობაც. ვიქტორ დოლიძე ფიქრობს, რომ ობამას ინიციატივა საერთო ევროპულ უსაფრთხოებაზე დადებითად აისახება. არამხოლოდ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე აისახება, საერთო ევროპულ უსაფრთხოებაზე აისახება. ძალიან მნიშვნელოვნად ჩემის აზრით, ამიტომ არის ძალიან დროული და ამავე დროს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. საპარლამენტო უმცირესობა კი მთავრობას არაკოორდინირებულ მუშაობაში ადანაშაულებს. დავით დარჩიაშვილისთვის პროგნოზების გაკეთება რთულია, თუმცა დეპუტატი ფიქრობს, რომ ობამას ინიციატივა საქართველოსთვის შანსია. თუ კი ობამა საუბრობს როგორც აღმოსავლეთი ქვეყნების, ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის კუთხით შემდგომ მხარდაჭერაზე, ასევე უკრაინის, მოლდოვასა და საქართველოს თავდაცვის მხარდაჭერაზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შანსი. ჩვენი ინტერესები ნამდვილად ჩავდოთ ამ ქართულ ამერიკულ ურთიერთობებში. სამხედრო ექსპერტი გიორგი თავდგირიძე ფიქრობს, რომ თანხის დიდი ნაწილი საქართველოს შეიარაღებული ძალების წვრთნას უნდა მოხმარდეს, რადგან სერჟანტების და ოფიცრების კვალიფიკაციის ამაღლება შეიარაღებული ძალებისთვის დღეს მთავარი პრიორიტეტია. სისტემის დანერგვა, რომელიც ძალიან ისე ვთქვათ, ძვირადღირებულია და თანაც ძნელია გამოცდილების გარეშე, ეს არის ოფიცრის კარიერის გაწერა, რომელზეც დგას როგორც ასეთი მოტივირებული ოფიცერი და მისი სამეთაურო შესაძლებლობების ზრდა და პლუს, რა თქმა უნდა, მისი განათლება. ობამას განცხადებასთან დაკავშირებით ზუსტი პროგნოზის გაკეთება უჭირს თავდაცვის ყოფილ მინისტრს. დავით სიხარულიძის თქმით, მთავარი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ორმხრივი თანამშრომლობის მექანიზმებია. აქ უაღრესად მნიშვნელოვანია თვითონ პრინციპი. ორმხრივი თანამშრომლობის მექანიზმების გაღრმავება, გაძლიერება იმისათვის, რომ პარტნიორი ქვეყნის თავდაცვის შესაძლებლობები გაძლიერდეს. აი, სწორედ აი ეს პრინციპია უმნიშვნელოვანესი. ფიქრობ, რომ ეს არის კარგი დასაწყისი და უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ეს ინიციატივა გაგრძელდეს და გაღრმავდეს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა 1 მილიარდი კონგრესისგან გუშინ მოითხოვა. აღნიშნული თანხით, როგორც ნატოს წევრი, ასევე პარტნიორი ქვეყნების დახმარება იგეგმება. გაცემული თანხები კი მხოლოდ თავდაცვით პროექტებზე დაიხარჯება. დაკმაყოფილდება თუ არა ობამას ინიციატივა, ჯერ უცნობია.